ეგრეთწოდებული სამხრეთ ოსეთის საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე დაკავებული გივი ჩხიკვაძის გათავისუფლებაზე ოსურ მხარესთან ინტენსიური მოლაპარაკება მიმდინარეობს. შინაგან საქმე და სამინისტროს ინფორმაციით სოფელ კირბალი 63 წლის მცხოვრები სავარაუდოდ სასაფლაოზე აიყვანეს. რუსმა სამხედროებმა ეგრეთწოდებულ სამხრეთ ოსეთის საზღვრის მიმდებარე ტერიტორიაზე გივი ჩხიკვაძე დღეს დააკავეს. ნაცნობების თქმით ჩხიკვაძე ჯერ სოფელ ღრომში, ხოლო შემდეგ ცხინვალში გადაიყვანეს. კირბალის მცხოვრებლების თქმით ბოლო 3 თვის განმავლობაში რუსმა სამხედროებმა უკვე მეოთხე ადგილობრივი აიყვანეს აგვისტოს 8-დან დღემდე კი დაკავებულ კირბალელთა რაოდენობა 30-ს აჭარბებს.